სამართლო დარბაზში დააკავეს მოსამართლემ დამნაშავეც და დარბაზი თავისუფლების აღმოთა მიუსაჯა. განაჩენი ცნობილი რამდენიმე წუთის წინ გახდა ადგილზე თეონა ხუბულავა იმყოფება, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგორთობა. ჯარი ტოქავს ვიეტნამს, ხელებს ვინ გვიბავს, თვალში ვინ გვასხავს, საკებავს და მალეთული თავს, სანამ ჯიპიდან ინდიელი ტვინებს და ხეთქავს, გადაკეთე მითხარი შენი სიკდამს თან, მილატარებს თაფს ვინ ძალავს ძაფს, ვინ რას მოიხმარს, საკ გრამებით კიდებენ კალენდარს, ბოდიში ვერ შემოგიერდები, ხედო რას ვიეტ მოედები, მოსმენა გამოძიებები, კოპერფილდის ხელში ტაბლეტები. Სად არის ტორუკ მაგთო, უჩინარი ხელი თამაშობს, დიდი ფიგურები სანამ ანათებს, კარადიდანია სამნის ფერი, ვაკვირდებით მეტრო მანსაში აღარ ვიყურებით, ახალგაზრდა ტვინზე რაც სტრესი წევს, გამოცადე ერთი ღამე ძერწე მომავალი არაფრი, უბრალო დადექი და მიიღე ეს კანონი, ოთახში ქოთანი კრიმინალი არ არის. Убрало да деки да миიღეს კანონი, ოთახში ქოთანი კრიმინალი არ არის.